აი ქართველი თვალსაჩინო ფეხბურთელიც. რას გეტყვით ქართულ ფეხბურთზე? ქართულ ფეხბურთზე რას გეტყვით და ჩვენ ქართველი ფეხბურთელები ვართ ყველაზე ჰიგიენური სპორტსმენები რა. აი ამის ინ კრისტიანო რონალდო ჩამომირბინა, მინდოდა ბურთი წამერთმია რა. მაგრამ აი სულ ოფლის სუნად ყარდა. ახლოს ვერ მივედი. აი ესეთი საშინელი სუნი ახდიო და ოფლის. რას აკეთებ? სიგარეტა წავა. აა შეიძლება ფეხბურთელმა სიგარეტი მოწიოს? სად გინახავ თქვენ მესი სიგარეტით ხელში? ეს. მესის რა ენაღლება? სანერვიულო აქ, რამე თუ რა მოგებული აქვს ყველაფერი. ეს რა ვიკითხეთ რა.